დაბრუნდით ეთერში საქართველოს საარჩევნო უბნებში ხმებს ითვლიან ამასობაში ოცნება გამარჯვებას ზეიმობს ოპოზიცია კი ამბობს რომ ოცნებამ სერიოზული მარცხი განიცადა თბილისში და ასევე საკვანძო რეგიონებში დიდქვა ქალაქებსა და საკვანძო რაიონებში ეს თქვა მაგალითად გიგა ბოკერიამ ევროპული საქართველოს ლიდერმა ცოტა ხნის წინ და ის ამბობს რომ უნდა ვიყოთ ფოკუსირებული ხმების დაცვაზე მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი რამდენიმე საათი გველოდება წინ როდესაც მიღებული ხმები სწორად უნდა დაითვალოს, სწორად უნდა შედგეს ოქმები და დაიდოს შედეგები. ჩვენი სტუმარი გაცემს ამ ნაწილში არის საბაბუაძე, ლელო საქართველოსთვის წევრი ის იყო და არის მაჟორიტარობის კანდიდატი მთაწმინდის რაიონში. საბა, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. რა ხდება ახლა თქვენთან? ითვლით ხმებს, თქვენ ხართ მაჟორიტარობის კანდიდატი, ყველა ხმას აქვს მნიშვნელობა. ჩვენ ვიცით, რომ თბილისში იქნება სავარაუდოდ მეორე ტური მერებს შორის, თუმცა არაფერი ვიცით მაჟორიტარებს შორის. რა ხდება მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატებში? რა ვითარება ოცნება ლიდერობს, არ ლიდერობს? არც და არც ეგზიტ პოლები არ გვაქვს ამის შესახებ. რა ხდება თქვენს უბნებში? ნინო, მოგესალმებით და მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. ეხლა მნიშვნელოვანი პროცესი მიდის ოლქებში და უბნებში, იმიტომ რომ ყველაზე რეალურად, ყველაზე საქმიანი და მნიშვნელოვანი ნაწილი არის ეხლა ამ ხმების დაცვა და მაქსიმალურად აი ბოლო თვეების და იმ სულისკვეთების დაცვა, რასაც ჰქვია კოალიციური მართველობის სასარგებლოდ გაღებული ხმები და არჩევანი და ის რომ მთელი საქართველოს მასშტაბით და განსაკუთრებით თბილისში ხალხმა მხარი დაუჭირა კოალიციურ მართველობას ნიშნავს იმას რომ პოლიტიკის შინაარსის მიმართ ცვლილებაზე მოთხოვნა არის ძალიან დიდი ერთპარტიული მართველობა განსაკუთრებით თბილისში აღარავის აღარ უნდა და კოალიციურ მართველობაზე გადასვლა მე მგონი რომ თბილისის მაგალითზე იქნება ძალიან კარგი მოსამზადებელი იმისათვის რომ ვაჩვენოთ პირველ რიგში თბილისელებს და მთელ საქართველოს თუ რა სიკეთეები აქვს კოალიციას მე წინასწარ არ მინდა შედეგებზე და მოლოდინებზე საუბარი უნდა დაველოდოთ ოს ოფიციალურ მონაცემებს და ოფიციალური მონაცემების შემდეგ ჩვენ გვექნება სრული სურათი იმასთან დაკავშირებით თუ როგორ განაწილდა ასე ვთქვათ ხმები, თუმცა ზოგადი ტენდენცია მე მგონი ნათელია, იგივე მერთან მიმართებაში გამოჩნდა რომ მეორე ტური დიდი ალბათობით იქნება და უდიდესი ალბათობით იქნება მეორე ტური, გამოჩნდა ის რომ პროპორციულ ნაწილში ქართული ოცნება უმრავლესობას ვერ აგროვებს და მაჟორიტარებიც დიდი ალბათობით, ეხლა თუ ჩავთვლით იმას რომ კალაძე არის ყველაზე რეიტინგული ფიგურა ქართულ ოცნებაში მეეჭება რომ რომელიმე მაჟორიტარმა კანდიდატმა მასზე მეტი არის. ანუ 40% თუ ვერ გადალახეს მაჟორიტარმა კანდიდატება იქნება მეორე ტური და ძალიან მნიშვნელოვანია ვინ გავა მეორე ტურში მაგალითად თქვენ გახვალთ მეორე ტურში თუ თქვენს ოლქში ვთქვათ ეგრეთ წოდებული ოპოზიციის საერთო კანდიდატი. არ ვიცი როგორ ხედავთ ამ შანსებს და თქვენს ოლქში რა დარღვევები იყო დღეს, აი რა იყო თქვენთვის მთავარი, რაც შეამჩნიეთ? დიდი გამოცდილება გაქვთ თქვენ ჯერ კიდე არასამთავრობო ორგანიზაციიდან მუშაობის, ხო, ამ სფეროში. რა ხდებოდა თქვენთან? ძველი ბიჭები, მოსყიდვა, არ ვიცი, იყო თქვენთან? კი, კლასიკური ბუკეტი, რა თქმა უნდა, იყო, თუმცა წინა არჩევნებთან შედარებით მასშტაბი და მოცულობა იყო ნაკლები ამ ძველი ბიჭების და კრიმინალური ელემენტების უბანზე მობილიზების, იმიტომ რომ რაღაც თვალსაზრისით იმუშავა იმ ცვლილებებმა, რომელიც 19 აპრილის შეთანხმებაში იყო ჩადებული და ამან მოგცა უკეთესი საარჩევნო ვითარება, ვიდრე ეს იყო წინა წელს, თუმცა საუბარი ჯერ კიდევ ნაადრევია, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს, რომ შარშან მთელი ალქიმია საარჩევნო და შავი ბუღალტერია სწორედ ოქმების შედგენის დროს და ხმების დათვლის დროს მოხდა და ამიტომაც წინასწარ მე კომენტარის გაკეთება არ მინდა, ჩვენ მუშაობთ და ველოდებით, რომ ყველა ხმა ცვლილებისთვის მიცემული ყველა ხმა იქნას დაცული და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა ეხლა რომლისთვისაც ჩვენ ვმუშაობთ აქ მთაწმინდაზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ მთაწმინდაზე თბილისის საკრებულოში მთაწმინდას ეყოლება ოპოზიციონერი წარმომადგენელი და ოპოზიციონერი იქნება მთაწმინდის მაჟორიტარი თბილისის საკრებულოში, ვიქნები ეს მე თუ იქნება ეს სხვა კანდიდატი, ამას გვაჩვენებს ხმების დათვლის პროცესი, ნებისმიერ შემთხვევაში ჩემი მხარდაჭერა ექნება ოპოზიციურ კანდიდატს.
Anu meore turi tu ikna ya saubrobit vin sheileba dauciros Nika Melias mkhari tskhadia rom is gadis meore turshi tu ikna meore turi Lelo aris is partia vinc daucers Nika Melias მხარს არიან პარტიები, რომლებსაც ჩვენ ვეჭვობთ, რომ შეიძლება მათ თქვან, რომ ჩვენ არ დაუჭერთ მელიას მხარს, იმიტომ რომ ის არის ნაციონალი და მორჩა. აი თქვენ გადაწყვეტილი გაქვთ, რომ დაუჭერთ ნიკა მელიას მხარს? მე არ პარტიული მოწოდებების ნაკლებად მჯერა სიმართლე რომ ვითხრათ, იმიტომ რომ ამორჩეველი ცხარე არ არის, რომ სამე მირეკო, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ლელოს ამორჩეველი აუცილებლად გააკეთებს ოპოზიციურ არჩევანს, ისევე როგორც მე, როგორც ამ ქალაქის ერთი მაცხოვრებელი აუცილებლად გავაკეთებ ოპოზიციურ არჩევანს. ეს ჩემთვის არც კი განიხილება სხვა ის. და საბა, ბოლოს კითხავთ, მოკლედ თქვენ ახლა როგორ ხედავთ ამ უახლოეს რამდენიმე საათს? ცოტა დრამატულად წარმოგვიდგენია ხო წინა არჩევნებიდან გამომდინარე, როცა ჩვენ ნახეთ, რომ მოქმებში ბალანსი არ ჯდებოდა, იყო გადაჯღაბნილი, გადმოჯღაბნილი და აშკარად გაყალბებული იყო ოქმები. ახლა იწერება ეს ოქმები. თქვენთან არის ეს პრობლემა თქვენს ოლქში, რომ აი თქვენ რაღაცნაირად იჭიდაოთ ახლა ოქმები და დაიცვათ, თქვენი ხმები დაიცვათ, თუ სიმშვიდეა, ფლობ სიტუაციას? დაძაბული გარემო, ყველგან არის დაძაბული გარემო. მე მქონდა რამდენიმე დამკვირვებელთან და წარმომადგენელთან საუბარი, მათ შორის კოჯორში, მათ შორის თაცმინის ოლქში, შემოვალ სხვა სოფლებში და ცენტრალურ ნაწილებში და გარემო არის ნამდვილად დაძაბული. ამიტომაც ეხლა ჩვენი ამოცანა არის, რომ ყველა ხმა დავიცვათ, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს, რომ შარშანაც მესამე ტალღა ფალსიფიკაციის იყო სწორედ საარჩევნო უბნების დახურვის შემდეგ და ჩვენ ეხლა უნდა ვიყოთ ძალიან ყურადღებით იმისთვის, რომ ცვლილებისთვის მიცემული ყველა ხმა იყოს დაცული და ამ ადამიანებს, რომლებიც მივიდნენ და რომლებმაც ადგილობრივი არჩევნებისთვის აჩვენეს ძალიან მაღალი აქტიობა და თაცმინდაზე მინდა გითხრათ, რომ წინა საპარლამენტო არჩევნებთან შედარებით აქტიობა იყო გაცილებით მაღალი, 1500 ადამიანით მეტი მოვიდა საარჩევნო უბნებზე. საინტერესოა. საინტერესო, ზოგადად თბილისში არ იყო მაღალი აქტივობა, რაც აი არ ვიცი, ნუ ძალიან გამიკვირდა, თბილისში არ იყო აქტივობა. თბილისში აქტივობა იყო შედარებით დაბალი, მაგრამ თაცმინდაზე ჩვენ გვაქვს საინტერესო შედეგი ან თვალსაჩინო. ნახოთ, აი ბოლო მონაცემები დაიდება, ჯერჯერობით ვერ პოულობ მე ბოლო მონაცემებს ცესკოსი აქტივობასთან დაკავშირებით, იმედია ვიპოვი ახლა მალე. კი ბატონო, მთელი დღის განმავლობაში ცოტა უფრო დაბალი იყო ვიდრე წინა არჩევნებზე. მადლობა საბა, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის და აგემშვიდობებით. ვიბრძოლოთ ჩვენი ხმებისთვის, ვიბრძოლოთ ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლისთვის, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ სწორედ ეს ხდება ახლა აი ამ წუთებში. ნახოთ. რა გამოგვივა, მადლობა, მშვიდობებით საბა ბუაძეს, ლელო საქართველოსთვის წევრი, მას მოუწევს დღეს საკუთარი ხმების დაცვას მთაწმინდაზე. ჩვენ გავშვებთ ახლა ეთერში საინფორმაციო კოლაჟს და ამის შემდეგ უკვე სხვადასხვა სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ პირდაპირ ეთერში მუშაობა.